ესე როგორც ცით დაკავებულია კეთილმოწყობის სამსახურის წარმომადგენელი კასპის ადვოკატი თქვენ ზანდებით მოგვიყევით ამ ფაქტზე რა შეგიძლია გითხრათ და რა ეტაპზეა საქმე ესე იგი დაკავებულია 260 მოხლით გათვალისწინებული დანაშაულისთვის ბრალდება წარდგენილი აქვს რა შეეხება საქმის მასალებს გადმოგვეცემა უახლოეს თვეში შეგვიძლია ინფორმაცია გვექნება. გადაკავება მოხდა თბილისის სანაკრელესელიზე საავტომობილო გზაზე სუპერ ფუტბოლთან, რამდენიმე ჩემპიონის მოვილი არის. რა თქმა უნდა, შევხვდით ჩვენ დასაცავებს. იგი კონტროლობის მომარაგიდან გამომდინარე ნორმალურად გრძნობს თავს, რაიმე უკანონმოქმედებები დაკავების იზოლატორში ყოფნისას მის მიმართ არ ყოფილა. ჯერჯერობით რაიმე პრეტენზიები არ გააჩნია.